რადიო თავისუფლება FM 107.4. მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია თავისუფლების ერთი საათი, რადიო თავისუფლების ყოველდღიური გადაცემა, რომელიც 17 საათზე და 5 წუთზე გადის ჩვენი რადიოს ეთერში. ეს გადაცემა მე მიმყავს გოგი გვახარიას, ლევან გვარამაძე არის ხმის რეჟისორი და სიამონებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს. ეს არის გიორგი დვალაძე. გიორგი მუშაობს ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრში. Da ეს ორგანიზაცია არის ერთ-ერთი წევრი, ხო, კოალიციის, რომელსაც ქვია კოალიცია თანასწორობისთვის. Antidiskriminatsiuli kanoni amukmedda ukve sakartveloshi, magram adamianebma aritsian jer kidev rogur daitsvan tavianti uplebebi diskriminatsiis shemtkhovashi vis mimarton. Da istoret es koalitsia, koalitsia tanastorobistvis da Georgi Gvetqvis rodis chamoqalebda da vinarian misi tsevrebi, dagekhmarebat, namdulat dagekhmarebat, mushaobs tsxeli khazi, tsxeli khazis domersats gamovatskhadebt, mokts'es amis upleba, rodesats amchnebt rom tkveni uplebebi irgveva. Diskriminatsiisgan datsvis mekhanizmebi sakartveloshi aris aseti broshura da pirlod rikshi martsa mainteresebs vinarian am koalitsiis tsevrebi. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მე წარმოვადგენ ამ შემთხვევაში თანასწორობის კოალიციას, რომელიც შეიქმნა კანონის ჯერ კიდევ პროექტზე მუშაობიდან, საფუძველი ჩაეყარა თანამშრომლობას არასამთავრობო ორგანიზაციების ამ ეტაპზე. ამჟამად კოალიციაში შედის 5 არასამთავრობო ორგანიზაცია, ეს არის როგორც ახსენეთ ადამიანის უფლებების, სწავლების და მონიტორინგის ცენტრი, ეს არის იდენტობა, ეს არის კონსტიტუციის 52 მუხლი, საფარი და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და აქვე ამ ორგანიზაციებს მხარდაჭერას უწევს ფონდი ღია საზოგადოება საქართველო, როგორც ფინანსურ, ისევე მატერიალურ მხარდაჭერას. და აი ამ ბროშურაში პირველი გვახსენებენ რა არის დისკრიმინაცია ადამიანებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ თქვენი აზრით, რა არის დისკრიმინაცია, რომელი პუნქტი არის სადავო, ყოველ შემთხვევაში ნაკლებად იცის საზოგადოება. ზოგადად დეფინიციასთან და განმარტებასთან დაკავშირებით არსებობს პრობლემები, თითქოს ყველამ ვიცით რა არის დისკრიმინაცია, მაგრამ ამავდროულად იგივე ცხელი ხაზის ამოქმედების მომენტიდან ირკვევა, რომ ადამიანები ნებისმიერი უფლება დარღვევის ან პოტენციური უფლება დარღვევის ფაქტს მიიჩნევენ დისკრიმინაციად. არა თვითონ დისკრიმინაციას, აქ ძალიან სპეციალური სტიგმა, ეს არის დიფერენცირებული მოპყრობა, განსხვავებული მოპყრობა განსხვავებული ჯგუფის ადამიანების, თუ კი ისინი არიან არსებითად თანასწორები და ხდება მათი არათანასწორად მოპყრობა და ამას არ აქვს გამართლება, ან თუ კი არსებითად განსხვავებული ჯგუფების ერთნაირად მოპყრობა ხდება, ესეც თავისთავად არის დისკრიმინაციული. მაგალითად, თუ კი ორი ჯგუფი ყავს, რომელსაც სპეციფიკიდან გამომდინარე არ შეიძლება რომ ერთნაირად მოვეპყროთ, ესეც ერთნაირი მოპყრობის შემთხვევაში იქნება დისკრიმინაცია. მაგალითად, ქალი და კაცი. არა, ჩვენ ვამბობთ, რომ ქალი და კაცი არიან არსებითად თანასწორნი, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში შეგვიძლია რომ განვიხილოთ ქალთა ჯგუფი როგორც ასეთი, განსხვავებულ ჯგუფად და ეს არის საკმაოდ მიღებული პრაქტიკა და თვითონ კანონიც ამბობს ამასთან დაკავშირებით, რომ იმისთვის რომ მოხდეს გარკვეული ჯგუფების უფლებასარგებლობის პრაქტიკის წახალისება, ცალკეულ შემთხვევებში შეიძლება საჭირო იყოს დროებითი ღონისძიებების გატარება წახალისების მიზნით, რაც არსებითად განსხვავებულ მდგომარეობას ჩაყენებს ამ ჯგუფებს, თუმცა ეს არ არის დისკრიმინაცია, ანუ კანონმდებლობა ამას არ კრძალავს, რადგანაც არის ეს სიკეთე თავისთავად და ეს სიკეთე არ შეიძლება კანონმა აკრძალოს. მაგრამ დისკრიმინაციის შემთხვევაში პირველი რაცაც ალბათ აკეთებს ადამიანი, რაც მოუვა თავში, ეს არის დარეკოს პატრულთან. მე ვლაპარაკობ ქუჩაში როცა ხდება ეს, მაგრამ აი სამუშაოზე სამუშაოსთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო არის. ანუ ეს კანონის სიახლე თავისთავად არ შეიძლება არ აღნიშნოთ, რომ 2014 წლის მაისში კანონის მიღება ცალკე საკანონმდებლო აქტის სახით იყო ძალიან პოზიტიური განვითარება მოვლენების, რადგანაც მან დააკონკრეტა უფრო კანონმდებლობის მიზნით რა არის დისკრიმინაცია და შემოიღო უფრო მეტად მექანიზმები იმისთვის, რომ დისკრიმინაციის მსხვერპლმა დაიცვას თავისი უფლებები. ეს მექანიზმები ხშირად ამბობენ, რომ ორ ძირითად სუბიექტად შეგვიძლია დავყოთ, ეს არის სასამართლო, ანუ სასამართლოს წესით დაიცვათ უფლება, თუ კი ვართ დისკრიმინაციის მსხვერპლი, და ასევე სახალხო დამცველს მიენიჭა სპეციალური უფლება მოსიგლება და შეიქმნა მიზნით დეპარტამენტი სახალხო დამცველში, შეიძლება შემდგომში უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ საკითხზე, რომელიც განიხილავს შესაძლო დისკრიმინაციის შემთხვევებს, ადგენს დისკრიმინაციის ფაქტს, თუ კი ასეც ადგილი ქონდა, და შესაბამის ზომების გატარებას ავალებს მხარეს, რომელმაც ჩაიდინა სავარაუდო დისკრიმინაცია. გარდა ამისა,
კანონი ავალებს ყველა საჯარო და კერძო დაწესებულებას, რომ თავადაც არ წაახალისონ დისკრიმინაციის შემთხვევები, თუ კი მაგალითად დამსაქმებელი ხედავს, რომ თანამშრომლებს შორის ადგილი აქვს დისკრიმინაციას, ვალდებულია დამსაქმებელი, რომ აღკვეთოს ესეთ დისკრიმინაცია და თუ კი ადგილი ქონდა მას, გამოასწოროს ესეთ. თავად დამსაქმებელი თუ ეწევა დისკრიმინაციას. თუ დამსაქმებელი ყველაზე ხშირია. კი, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ცხადია წინა მექანიზმები, რომელიც ვახსენეთ, კერძოდ სახალხო დამცველი და სასამართლო შეგვიძლია გამოვიყენოთ. კოალიციის საქმიანობის ერთ-ერთი მიზანი ასევე არის ის, რომ პირველ რიგში ხელი შეუწყოს კანონის შესახებ ინფორმაციის გავრცელებას და ასევე თავისთავად მექანიზმების შესახებ ინფორმაციის გავრცელებასაც და ასევე ჩვენ ვეწევით კანონის გამოყენების ხელშეწყობას სტრატეგიული საქმის წარმოების კუთხით. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი რესურსები არის შეზღუდული, ცხადია ყველა შემთხვევაში სამართლებრივ დახმარებას ვერ გავწევთ, თუმცა სამართლებრივ კონსულტაციას რაც შეეხება, ნებისმიერი სავარაუდო დისკრიმინაციის მსხვერპლი, რომელიც დარეკავს ამ მომენტზე, სამართლებრივ კონსულტაციას აუცილებლად მიიღებს. კონსულტაცია რაში გამოიხატება? კონსულტაცია გამოიხატება სამართლებრივი რჩევების მიცემაში, არგუმენტაციის კუთხით მიმართულების მიცემა, რეალურად შედარებით სამართლებრივი დოკუმენტების მომზადება. მომზადება უკვე სამართლებრივი დახმარების ნაწილში გადის, თუმცა მაგალითად ჩვენ შეგვიძლია პირველადი შეფასება გავუკეთოთ, მაგალითად რასაც სავარაუდო დისკრიმინაციად მიიჩნევს მხარე, რეალურად არის თუ არა ნამდვილად დისკრიმინაციის ნიშნები აქ ამ კუთხით, შეიძლება შეგვიძლია რომ დავეხმაროთ და უთხრათ, იცით რა არის ეს, არ არის დისკრიმინაცია, მაგრამ შეიძლება სხვა დარღვევა იკვეთებოდეს და ეს არის სამართლებრივი ბერკეტები, რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ. აი ეს არის დაახლოებით ჩარჩო კონსულტაციის. და როგორც თქვენ თქვით, შუამდგომლობა სახალხო დამცველთან. ანუ ეს პრინციპში კოალიცია გარკვეულ თვალსაზრისით აძლიერებს სახალხო დამცველს, შეგვიძლია ვთქვათ, ამ აპარატს ძლიერ. კი, თებერვლის თვეში უნდა აღინიშნოს, რომ კოალიციამ ფორმალიზებული გახადა თანამშრომლობა ასევე სახალხო დამცველთან. ხელი მოეწერა მემორანდუმს კოალიციას ერთი მხრივ და მეორე მხრივ სახალხო დამცველ შორის და ეს თანამშრომლობის იდეა გამყარდა, ანუ ფორმალურადაც. ჩვენ მესამე მხარეთ ვერთვებით მაგალითად სახალხო დამცველის მიერ განსახილველ საქმეებში და სამართლებრივ პოზიციას ვაფიქსირებთ ძალიან მნიშვნელოვან საქმეებზე. ასევე ჩვენ ვეხმარებით მაგალითად საკანონმდებლო ცვლილებების, საჭირო საკანონმდებლო ცვლილებების ინიციირების კუთხით, კონკრეტული საკანონმდებლო ბაზის დახვეწის მიზნით ცვლილებები რომ შევიმუშაოთ ერთობლივად და ამ კუთხით საკმაოდ ძლიერი არის ჩვენი თანამშრომლობა. ისევე როგორც ინდივიდუალურ საქმეებში, ცალკეულ სტრატეგიულ საქმეებში ჩვენი ორგანიზაციები ასევე სამართლებრივად წარმოადგენენ დაზარალებულ მხარეს. რაღაც გამორჩა, თქვენ თქვით რომ მონაწილეობა მიიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონის შემუშავებაში. მაშინ კოალიცია ჯერ არ არსებობდა. კი, ესე დაიწყო თანამშრომლობის იდეა, როდესაც კანონ პროექტი არსებობდა და მოგეხსენებათ რომ ამ კანონ პროექტის შემუშავება საზოგადოებრივი ნებათა ხელობის ფონზე მიმდინარეობდა და ძალიან გაძლიერებული იყო ასევე არასამთავრობო სექტორის მხრიდან ამ პროცესების მონიტორინგი, რომ სადავეები არ ყოფილიყო მხოლოდ ვთქვათ ხელისუფლების ხელში და საზოგადოებრივი კონტროლიც ყოფილიყო ჩართული ამ პროცესში. ამ ხუთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ პარლამენტში საკომიტეტო განხილვებს ამ კანონის და შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან აქტიური მონაწილეობით მოხდა იმ საბოლოო დოკუმენტის მიღება, რაც შემდეგ პარლამენტმა მიიღო. რომელიც მაინც და მაინც არ არიან კვაფილები ბოლომდე, შეიძლება ასე ითქვას. თუმცა აბსოლუტური კრიტიკისგან ამ ეტაპზე ალბათ თავ შევიკავებდით, ჩვენ ესეთი წინასწარი ხედვები გვაქვს, რა შეიძლება იყოს ყოფილიყო უფრო გაუმჯობესებული. თუმცა გონია რომ თავისთავად ნაბიჯი რომ კანონი მივიღეთ არის ძალიან პოზიტიური და ამ ერთ წელს ჩვენ დავუთმობთ იმას რომ რეალურად გამოუცადოთ ეს კანონი პრაქტიკაში და ის ხარვეზები რასაც ჩვენ მოვიაზრებდით რომ არის პრობლემური რეალურად ქმნის თუ არა პრობლემას გვინდა რომ ეს დავინახოთ. შესაბამისად შემიძლია ახლა ვთქვა რომ კოალიცია წარმოადგენს როგორც ერთწლიან ანგარის ისევე შუალედურ ანგარის უახლოეს მომავალში, სადაც ჩვენ ინფორმაციას მივაწვით საზოგადოებას არსებული საქმეების შესახებ, რაც ამ ეტაპზე უკვე განიხილა სასამართლოებმა და სახალხო დამცველმა, ისევე როგორც უშუალოდ კოალიციის თანამონაწილეობით მომზადებულ საქმეებზე და როგორ გამოვიყენეთ ჩვენ რეალურად ეს კანონი და გვაძლევს თუ არა შესაძლებლობას რომ ეფექტიანად დავიცვათ ადამიანის უფლებები, ვინც არიან დისკრიმინაციის. შეგიძლიათ შემთხვევები დაასახელოთ, უკვე იყო თუ არა შემთხვევა რომ მოგმართეს თქვენ დახმარებისთვის? ცხელი ხაზი რომელიც თქვენ
თქვენ ახსენეთ უკვე და რომლის ტელეფონს ვიტყვით? რომლის ტელეფონს ვიტყვით? 568-321 არის ცხელი ხაზის ნომერი. ეს ცხელი ხაზი ამოქმედდა უკვე თებერვლის თვიდან, ასევე თქვენ უკვე ახსენეთ საინფორმაციო ბროშურის შესახებ დისკრიმინაციისგან დაცვის მექანიზმების საქართველოში, რომელიც ასევე კოალიციის მიერ შეიქმნა და გარდა ამისა ტელევიზიითაც გადის საინფორმაციო რგოლი, რომელიც ხელს უწყობს ინფორმაციის გავრცელებას კანონის შესახებ და მექანიზმების შესახებ. კონკრეტულ საქმეებზე სახელების და გვარებისგან დასაცავად, უბრალოდ მაინტერესებს ყველაზე მეტად გავრცელებული რომელი ფორმაა დისკრიმინაციის. პირველ რიგში ესეც უნდა აღინიშნოს, რომ კანონი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არის, რომ კანონში ჩამოთვლილი არის საფუძვლები რა ნიშნით შეიძლება ხორციელდებოდეს დისკრიმინაცია და ეს ჩამონათვალი საკმაოდ პროგრესული არის რეგიონში სხვა ქვეყნებთან მიმართებით თუ შევადარებთ და ამასთანავე ჩვენ მოდი რამდენიმე სვეტყვი რადიოს მეს ხო რელიგიის გამო არ მოქცეს ლოცვის უფლება კანის ფერის გამო არ შეგვიშვეს რესტორანში ასეთი შემთხვევა იყო და ამაზე ჩვენს გადაცემაში ვისაუბრეთ სექსუალური ორიენტაციის გამო არ მოგვემსახურა ექიმი ვაიმე ესეთ შემთხვევებიც არის. ორსულობის გამო არ გაგვიგზელეს კონტრაქტი სამსახურში, ეტლით მოსარგებლე ხარ და ვერ ახერხებ შენობაში შესვლას და ასე შემდეგ. თებერვლიდანო თქვენ თქვით და კიდევ ვიმე გვარებს არ გთხოვთ, უბრალოდ მართლა მაინტერესებს რომელი შემთხვევებია ყველაზე გავრცელებული ჯერჯერობით. კი, ცხელი ხაზი სანამ ამოქმედდებოდა, ესეც უნდა ითქვას, რომ კოალიციის წევრი ორგანიზაციები სექტემბრიდან მუშაობენ უკვე საქმის წარმოებაზე, შესაბამისად უკვე დაგვიგროვდა გარკვეულ ცდილად გამოცდილება და ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობთ. გარდა ამისა, კონკრეტული ხუთივე ორგანიზაცია, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, მეტნაკლებად გამომდინარე ჩვენი ორგანიზაციების მანდატიდან და ჩვენი გამოცდილებიდან, უფრო კონცენტრირებულად მუშაობთ ცალკეულ საფუძვლებზე. მაგალითისთვის, EMC მუშაობს უსახლკარობისა და სოციალურობის ნიშნით დისკრიმინაციის შემთხვევებზე, ისევე როგორც შეზღუდული შესაძლებლობის და რელიგიის ნიშნით დისკრიმინაციაზე, იდენტობა სექსუალურ ორიენტაციასა და გენდერულ იდენტობაზე, კონსტიტუციის 52 მუხლი პოლიტიკურ ნიშანზე, საფარი მუშაობს გენდერის ნიშანზე და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მუშაობს ეთნიკურ ნიშანზე, ისევე როგორც რასობრივ ნიშანზე და უცხოელების დისკრიმინაციის შემთხვევებზე. ცხადია, ეს არ არის ამომწურავი საფუძვლები დისკრიმინაციათა ნიშანზე. არ არის, აი გუში მაგალითად გადაცემაში ჩვენ საუბრობდით ტესტირებაზე, რომელიც ხდება საქართველოში, ნარკოპოლიტიკის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და რომელზეც ადამიანს შეუძლია უარი თქვას. კი, შესაბამისად აი წერა მახსენეთ, ჩამონათვალი საფუძვლების არის ღია კანონში და თუკი ეს ჩამოთვლილი არ არის ესე ცალსახად კანონში, მაინც შეიძლება ამ რაღაც აბსტრაქტული ნიშნით, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში გამოიხატება, მოხდეს დისკრიმინაცია. ასეთი არის მაგალითად სხვა სოციალური ჯგუფის კუთვნილება, რომელიც ჩამოთვლილი არის კანონში და ცალკეული ლავირების საშუალებას იძლევა, შეიძლება ბევრი რამე მოვიაზროთ აქ, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა საფუძველი კანონი ამბობს. და ეს საფუძველი შეიძლება ძალიან უცნაური საფუძველი შეგხვდეს და გამოიკვეთოს პრაქტიკაში. ამიტომაც ცხელ ხაზს იმ შემთხვევაში თუ გამოიხატება რამე შემთხვევა იმ საფუძვლით, რომ ჩვენ არ მუშაობთ ამ საფუძველზე, ცხადია სამართლებრივი კონსულტაციის გაწევა მაინც მოხდება. ფაბულა 1 არის დისკრიმინაციის ყველა შემთხვევაში და ჩვენ ცხადია გავუწევთ სამართლებრივ კონსულტაციას და საჭიროების შემთხვევაში. შეიძლება რადიოსმენმა იკითხოს, რა საჭიროა კოალიცია, როდესაც არის სახალხო დამცველი და ადამიანს შეუძლია პირდაპირ მიმართოს აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის აღინიშნოს, რომ სახალხო დამცველი ძალიან პროაქტიულად მუშაობს და ცდილობს, რომ თავისი ინიციატივით დაიწყოს საქმების გამოკვლევა განცხადების საფუძველზე. მაშინაც კი თუ ძალიან დასაბუთებული არ არის, თუნდაც პირის განცხადება უბრალოდ ის ამტკიცებს, რომ დისკრიმინაციის მსხვერპლია და ფაქტებს აწვდის და მას სამართლებრივი განცხადება, ასე ვთქვა, დაწერილი შეიძლება არც კი ქონდეს მსაჯ, მაგრამ პროაქტიულად სახალხო დამცველი დაიწყებს მუშაობას. ეს ცხადია, კარგი გამოცდილება არის, თუმცა რესურსების კუთხით სახალხო დამცველის რესურსები ალბათ შეზღუდულია და შეიძლება ინფორმაცია საერთოდაც არ ქონდეს პირს, რომ პირდაპირ სახალხო დამცველთან წავიდეს და პირველადი კონსულტაცია მისთვის მაინც იყოს საჭირო. გარდა ამისა, კოალიციის ფორმატი როგორც ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი არის ცვლილებების ადვოკატირებისთვის, იგივე თუ კი პრაქტიკაში სისტემურად გამოიკვეთება რამე პრობლემა, გაცილებით ეფექტური იქნება პრაქტიკაში, რომ ამ პრობლემების გადაწყვეტის გზები ერთობლივად ვეძებოთ და ადვოკატირება გავუწიოთ, ვიდრე ინდივიდუალურად ორგანიზაციების მიერ.
და ეს არის პრაქტიკა, რომელიც ახალი არ არის ბოლომდე, თუმცა უნდა ვთქვათ ასევე, რომ ეს კოალიცია არის საკმაოდ მყარი და ვერთიანდები ძალიან კონკრეტული მიზნის გარშემო, რომ ხელი შეუწყოთ მაქსიმალურად თანასწორობის უზრუნველყოფას და კანონის გამოყენებას საქართველოში. რა ახალი ვალდებულებები აქვს? თქვენ ნაწილობრივ ამაზე უკვე ისაუბრეთ, სახალხო დამცველს, აი ამის შემდეგ. კოალიციის შექმნის შემდეგ. კი. კოალიციის შექმნის შემდეგ, როგორც ასეთი ეს ფაქტი არ ყოფილა სახალხო დამცველის ვალდებულებების და უფლებამოსილებების დიდწილად შეცვლის საფუძველი, თუმცა შეგვიძლია განვიხილოთ, რომ მემორანდუმი, რომელსაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ, გარკვეულწილად მბოჭავი დოკუმენტი არის შემდგომი თანამშრომლობის მიზნით, ასევე დეკლარირება ხდება, რომ ერთობლივად მუშაობთ ერთი და იგივე პრობლემაზე და ჩვენი მიზანი არის ერთი და იგივე. თუმცა აი ვახსენეთ უკვე კანონმდებლობის ახალი ცვლილებები რა შეცვალა რეალურად ამ კანონმა. არ შეიძლება არ ითქვას, რომ საქართველოს კონსტიტუცია და საერთაშორისო ხელშეკრულებები, რომლის მხარეც საქართველო არის, უკვე დიდი ხანია ამყარებს დისკრიმინაციის აკრძალვის პრინციპს და ეს ძალიან ასევე მისასალმებელი ფაქტია, რომ საქართველოს საკმაოდ ბევრი საერთაშორისო ხელშეკრულების ხელშემოწმება. და ამასაც ამბობდნენ ოპონენტები ამ კანონის, რომ გვაქვს კონსტიტუცია და რა საჭიროა ამ კანონის მიღება. რა თქმა უნდა, თუმცა იგივე გამოყენების თვალსაზრისით და მითუმეტეს მაშინ, როდესაც ინფორმაციის ხელმისაწვდომობის პრობლემა არსებობს და დისკრიმინაციის შესახებ ინფორმაცია არ არის ფართო საზოგადოებაში კარგად გავრცელებული, აქ უფრო მნიშვნელოვანია, რომ იყოს დოკუმენტი, რომელიც უფრო დეტალურად აღწერს იმ მექანიზმებს, რომელიც ხელმისაწვდომი არის დისკრიმინაციის პოტენციური მსხვერპლისთვის. და აქვე მინდა, რომ ვახსენო ერთი საკითხი იგივე დისკრიმინაციის საკრძალოსთან კავშირში და საერთაშორისო ხელშეკრულებებთან. საქართველო არის ევროპის სოციალური ქარტიის ხელშემკრული მხარე, რომელიც შრომით ურთიერთობებზე ვრცელდება საცხოვრებლის უფლებაზე და მრავალ სხვა უფლებაზე. ამ კონვენციას ხელშეკრულებას აქვს ძალიან სპეციალური ხასიათი და სახელმწიფო პროაქტიულად უნდა აღიაროს ცალკეული მუხლები ამ კონვენციის. ანუ როდესაც ხელი მოვაწერეთ და რატიფიკაცია მოახდინეთ, ავტომატურად ყველა დებულება არ გამხდარა საქართველოს კანონმდებლობის ნაწილი ამ ქარტიის შემთხვევაში და საქართველოს დღემდე არ უღიარებია სავალდებულოს დისკრიმინაციის ნაწილი, რომელიც აკრძალული არის სოციალურ ქარტიაში. და ეს ასე ვთქვათ, ცოტა ამოვარდნილი არის ზოგადი პრაქტიკიდან, რომ ყველა ხელშემკრული მხარე ვართ ყველა კონვენციის, რომელიც რომელია ეს ნაწილი? შრომის უფლებებზე, ალბათ. შრომის უფლებებზე არის ნაწილი და დისკრიმინაციის აკრძალოზე ეკონომიკურ და სოციალურ დარწმუნებული რასაც იქნებოდა. თუმცა აქვე გამოვთქვამთ, შრომის ინსპექციაც არა გვაქვს. თუმცა აქვე გამოვთქვამთ იმეც, რომ საქართველო გადადგამს ნაბიჯებს იმისთვის უახლოეს მომავალში, რომ სოციალურ ქარტიაზე დისკრიმინაციის კუთხით ეს გაცხადებული პოლიტიკა, რომ ჩვენთვის აკრძალულია დისკრიმინაცია და კანონიც მივიღეთ, კიდევ ერთხელ დავამტკიცებთ იმით, რომ სოციალური ქარტიის ამ უფლებებსაც ვაღიარებთ სავალდებულოდ. დიდი ალბათობით ამ კუთხით პროგრესი უნდა იყოს ჩვენ ველოდებით უახლოესი 1 წლის განმავლობაში და დაგვაუწყდეს ამ. გიორგი, ერთი უცნაური კითხვა მინდა დაგესვათ, არ ვიცი რამდენად სწორად საკითხავს. შემთხვევები, როდესაც აშკარად ადგილი აქვს დისკრიმინაციას, მაგრამ ადამიანი ამბობს უფრო სწორად არჩივის და არჩვლის ამას დისკრიმინაცია, შეიძლება ასე ითქვას, არსებობს თუ არა რამე საშუალება მონიტორინგის? კი, ძალიან კარგი კითხვა, მინდა გითხრათ. პირველ რიგში ძალიან ხშირად იმის გამო, რომ მსხვერპლის უფლებების დაცვა შეიძლება გარკვეულწილად რაღაც სტიგმა ხდეს თან გადაწყვეტილებას იღებს სავარაუდო დისკრიმინაციის მსხვერპლი, რომ არ დაიცვა საკუთარი უფლებები, ეს პრაქტიკაში საკმაოდ ხშირი არის. ამ კუთხით პირველად ჩანაწერში კანონისა იყო ესეთი წარმოსახვითი დისკრიმინაცია, აი რეალურად არ არსებობდა საფუძველი, რომლის დანიშნითაც მოხდა დისკრიმინაცია, ობიექტურად არ არსებობს, თუმცა იმ ხარემ ვის დისკრიმინაცია განახორციელა, მიიჩნია, რომ ეს საფუძველი არსებობდა ობიექტურად, ანუ თავის პირადი შეფასებით მოახდინა დისკრიმინაცია, მაგრამ ობიექტურად არ არსებობდა დისკრიმინაციის საფუძველი. ძალიან საინტერესო შემთხვევა არის, არ დავკონკრეტები კონკრეტულ მაგალითებზე. ასეთ შემთხვევაში დისკრიმინაცია მაინც ახეზე იქნება. ეს არის ერთი, რაც უნდა გავითვალისწინოთ. შესაბამისად, პირს შეუძლია მაინც დაიცვას ინტერესები, ისე რომ არ ასოცირდეს კონკრეტულ ჯგუფთან. კი, ან მაგალითად მეზობელი ამბობს, რომ მისი მეზობელი ქმარი ცემს ცოლს ყოველ დღე და მოგმართავს თქვენ.
აქვს ამის უფლება და იმუშავებს, ასე ვთქვათ, ეს პროცესი გაგრძელდება შემდეგ. შესაძლებელია პოტენციურად ესეთი საქმე რომ გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, და ამ კუთხით უნდა აღინიშნოს სახალხო დამცველის პრეროგატივა, რომ მოამზადოს ზოგადი რეკომენდაციები ან თავის ინიციატივით დაიწყოს საქმის მიმოხილვა, როგორც უკვე ვახსენეთ ჩვენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი, რაც ასევე ახალი არის ანტიდისკრიმინაციული კანონის ჭრილში, იმიტომ რომ სახალხო დამცველს ისედაც აქვს უფლებამოსილება ზოგადი რეკომენდაცია მოამზადოს, მაგრამ დისკრიმინაციის შემთხვევებთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულად ჩაიდო კანონში ესეთი მოთხოვნა, რომ სახალხო დამცველი უფლებამოსილია თავად მოამზადოს პროაქტიულად რაიმე სახის დოკუმენტი, მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიერ საზოგადოებრივ სიკეთეებზე წვდომის კუთხით შესაძლებელი არის, რომ სახალხო დამცველმა სტანდარტი მოამზადოს, რომ აი ეს სტანდარტი უნდა იყოს დაცული წინააღმდეგ შემთხვევაში სახეზე იქნება დისკრიმინაცია. იგივე შეიძლება ითქვას ოჯახურ ძალადობაზეც, რომ ოჯახური ძალადობა შეიძლება თავისთავად იყოს დისკრიმინაციის ერთ-ერთი ფორმა და ძალიან გავრცელებული ფორმა არის და ბოლო პერიოდში ამაზე რა თქმა უნდა საზოგადოებრივი კონტროლიც უფრო გაძლიერდა და ეს უნდა განიხილებოდეს კომპლექსურად დისკრიმინაციის ჭრილშიც. ასევე ამ კუთხითაც შეიძლება სახალხო დამცველმა სპეციალური რეკომენდაცია მომზადოს. ჩვენ გადაცემა გადავიღეთ წითელი ზონა და ქალბატონ იდა ბახტურიძეს ვკითხე სწორედ, რომ რასაკეთებენ ისე აქტიური ქალები, მაგალითად იციან რომ ქალი აშკარად დაჩაგრული არის, მიდიან მასთან და ეუბნებიან რომ შეხარ დაჩაგრული გამოიღეთ, მან თქვა რომ წინააღმდეგია ამის, იმიტომ რომ ეს გარკვეული თვალსაზრისი ძალადობა არის. კი, რა თქმა უნდა, ხო, რა თქმა უნდა, სხვერპლის თანხმობის გარეშე კონკრეტულ кейს საქმეზე არ მოხდება, რა თქმა უნდა, მსხვერპლის მიცემა, თუმცა შეიძლება რომ სხვა გზებით მოახერხო დაანახო პრობლემა სახალხო დამცველს, რომ ეს თემა არის თავისთავად პრობლემური და მიიღე კონკრეტული ზომები ამასთან დაკავშირებით. თქვენ ბროშურაში აღნიშნული გაქვთ კითხების ტვირთი მემეკისრება კითხვის ნიშნით. რას ნიშნავს ეს იქნება? ეს ძალიან საინტერესო და ახალი მნიშვნელოვანი ცვლილება არის, რაც კანონმა შემოიტანა, თუ კი სხვა შემთხვევებში განცხადებელის ვალდებულება არის, რომ დაამტკიცოს, რომ ის არის დისკრიმინაციის მსხვერპლი. ამ შემთხვევაში განცხადებელი უბრალოდ მის ხელთ არსებულ ინფორმაციას აწვდის სახალხო დამცველს ან სასამართლოს და შემდგომში მოპასუხე მხარეს დაეკისრება ვალდებულება, ამტკიცოს, რომ მისი მხრიდან ადგილი არ ქონია დისკრიმინაციას. შესაბამისად, იგივე რესურსების თვალსაზრისით, თუ კი სამართლებრივ დახმარებაზე ხელი არ მიუწვდება განცხადებელს, ესეც წამახალისებელი ბერკეტი არის, რომ ის უბრალოდ ფაქტებს მიაწვდის ამ კონკრეტულ დაწესებულებას, რომ განიხილოს დისკრიმინაციის საქმე და სამართლებრივად, ასე ვთქვათ, ჯაფა უნდა გაწიოს მოპასუხე მხარემ, რომ ის განსხვავებული მოპყრობა, რაც მან განახორციელა, არ იყო დისკრიმინაცია სხვადასხვა მიზეზის გამო, იმიტომ რომ ამას ქონდა რაიმე გამართლება. სივრცე, სადაც მუდმივად ხდება და მუდმივად აქვს ადგილი დისკრიმინაციას, ეს არის საჯარო დაწესებულებები, ციხეები და ასე შემდეგ. იქ შესვლის უფლება და საშუალება გაქვთ თქვენ? თანასწორობის კოალიციას როგორც ასეთი სავარაუდოდ არ ექნება ამის შესაძლებლობა, თუმცა სახალხო დამცველს რა თქმა უნდა აქ როგორც პრევენციის ეროვნულ მექანიზმს, ასევე სხვა სხვა ორგანიზაციებს, რომელთა მექანიზმის ფაქტორებს. ანუ იქიდან ვერ მოგმართავენ თქვენ დახმარებისთვის? თუ კი ინფორმაცია გარეთ რაიმე ფორმით გამოვა, ცხადია რომ მაგალითად პატიმრის მეუღლე ან შვილი ან შობელი ვერ დაგიკავშირდებათ და ვერ გეტყვით, რომ სისტემატიურ ძალადობას აქვს ადგილი? იცით რა არის ესეთ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ არაპირდაპირ გზით მივიღებთ ინფორმაციას ჩვენს ხელთ არსებული ბერკეტების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა ვეცდებით, რომ აღმოუჩინოთ მათ დახმარება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან კომპლექსური საკითხი არის და დისკრიმინაცია ერთ-ერთი ძირითადი მესიჯი ესეც იყო, რომ დისკრიმინაცია არის ყველგან და დისკრიმინაციის მსხვერპლი შეიძლება გახდეს ნებისმიერი ადამიანი. და სწორედ საშალასრულების დაწესებულება შეიძლება ერთ-ერთი იყოს იმ მრავალთაგან, სადაც დისკრიმინაცია ხდება. ამ კუთხით, როგორც უკვე ვახსენეთ გადაცემის დასაწყისშიც, თავად საშალასრულების დაწესებულებას ეკისრება ვალდებულება, რომ თუ კი დისკრიმინაციას ქონდა ადგილი კონკრეტული თანამშრომლის მხრიდან, იგივე პატიმრის ან თავისუფლება აღკვეთილი პირის მიმართ, ასეთ შემთხვევაში მოახდინოს ასეთი ფაქტის იდენტიფიცირება, პრევენცია და შესაბამისი ზომების გატარება. აი, რადიოსმელს ვეტყვი, რომ რა ნიშნით ხდება დისკრიმინაცია თქვენ ჩამონათვალში? ჩამონათვალს ასრულებთ ასე, რომ ეს ჩამონათვალი ამომწურავი არ არის, დისკრიმინაცია შეიძლება მოხდეს ყველგან და დისკრიმინაცია შეიძლება შეგვეხოს ყველას.
მე ცხელი ხაზის ნომერს კიდევ ერთხელ გამოვაცხადებ, უბრალოდ თქვენ გამოვაცხადეთ ის მაშინ 5608 321. დიახ, აი ამ ნომერზე შეგიძლიათ 24 საათი მუშაობა. 24 საათი. შეგიძლიათ მიმართოთ კოალიციას, კოალიცია თანასწორობისთვის, რომელიც დისკრიმინაციისგან დაცვაში, საკუთარი თავის დაცვაში დაგეხმარებათ, ასე ვთქვათ, ხომ? კეთილი, გიორგი დვალაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გიორგი წარმოადგენს ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრს. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც გაერთიანდა კოალიცია თანასწორობისთვის, აი ამ უფრო დიდ, შეიძლება ასე ვთქვას, ორგანიზაციაში. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. რადიო თავისუფლების ეთერში გავა ახლა რეკლამა, შემდეგ ნინო როდონაია ახალ ამბებს წაგუკითხავს, მოვისმენთ მუსიკას და ამასობაში იმედი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარიც მოგვიძანდება.